თქვენ გაგატანეს სხვისი შვილი დასაკრძალად და იმ ქალბატონმა არ იცის თქვენ რომ მისი შვილი დაკრძალეთ? ალბათ სავარაუდოდ არ იცის, იმიტომ რომ მე 23 წელიწადი ვიტირე სხვისი შვილი. სხვისა შვილი. ის მესამე, მეოთხე და მეხუთე შვილები, რომლებზეც გაბრალებენ რომ გაყიდეთ. სად არიან და რა მოხდა? არ ვიცი. ნახე, 25 წლის ასაკის მერე მე ჯანმრთელობა ძალიან მომერყა და ბიოლოგიურად შვილის გაჩენა არ შემიძლია. ანუ ეს ბავშვები არ გაგიჩენიათ? ვლაპარაკობ. არა, იქნებ ანუ ვთქვათ გარდაიცვალა ან ანუ პირველ ბავშვზე როგორც დაგემართათ, ამას ვკითხულობ. იმიტომ გავუცვი. ხო, ანუ ამას ვკითხულობ, რომ როგორც პირველი ბავშვი გარდაიცვალა, ისე ხო? არა, ნახე, პირველი ბავშვი გარდამეცვალა მუცელში ვიყავი. კი, ეს გავიგე, მაგრამ მეთქი დანარჩენიც ხო არ გარდაგეცვალათ, ხო და მაგას ხო არ გაბრალ. არა. ხო. ანუ თქვენ ეს იყო თქვენ მეორე ბავშვის მერე მხოლოდ ერთი ბავშვი გყავთ გაჩენილი, მაგრამ გაბრალებენ, რომ კიდე სამი გყავთ გაჩენილი, რომელიც გაყიდეთ. კი.